მეტი კოზირი ვიდრე რუსეთს. მადლობა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა არასამთავრობო სექტორი და ოპოზიციის ძალიან დიდი ნაწილი ითხოვს იუსტიციის მინისტრის თანამდებობიდან გადადგომას, თუმცა როგორც ჩანს სახელისუფლებო გუნდში ამ საკითხს არც კი განიხილავენ პრემიერის განცხადების მიხედვით. თუ ვიმსჯელებთ, როგორ ფიქრობთ, შეძლებს თუ არა არსებული ვითარების ფონზე არასამთავრობო სექტორი და ოპოზიცია რომ ხელისუფლებას მიაღებინოს თეა წულუკიანის გადაყენების გადაწყვეტილება და რამდენად არის ის პასუხისმგებელი იმ პროცესებზე, რომელიც ბოლო პერიოდში პოლიტიკური კრიზისის, ასე ვთქვათ, მთავარი მასტიმულირებელი გახდა. რესპუბლიკური პარტია იყო პირველი პოლიტიკურ ორგანიზაციებს შორის, ვინც მხისიერად გამოეხმაურა არასამთავრობო სექტორის მოთხოვნას, არავითარი არასამთავრობო სექტორის ერთი ნაწილი ის არ არის. იქ არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, იქ არის ღია საზოგადოება საქართველოს, იქ არის სამართლიანი არჩევნები, იქ არის გამჭვირვალეობა, ეს არის ადამიანის უფლებებზე მომუშავე ქართული არასამთავრობო სექტორი სრულად ყოველგვარი ნაწილების გარეშე. არ გამოუვა ხელისუფლებას ესე კათითოკაცება აი ამ ძალიან ღირსეული და სამართლიანი და მნიშვნელოვანი შემადგენელის ქართული დემოკრატიული სივრცის. არასამთავრობო სექტორმა ვერ დაინახა თეა წულუკიანთა თანამშრომლობის შესაძლებლობა. თეა წულუკიანი ამდენი ხანი პასუხისმგებელი იყო წინა პროკურორზეც, იმის წინა პროკურორზეც, ფარცხალაძეზე, იმის წინა პროკურორზეც, ზოგი მისი წარდგენილია, ზოგს მანამდე ზედამხედველობას მაინც თვითონ უწევდა, ხელფასებსაც იუსტიციის მინისტრი არიგებს. უტიფარი იყო, ჩვენ ეს განცხადებას გავაკეთეთ, უტიფარი ქმედებები ახასიათებს თეა წულუკიანს, ამიტომ მისი შერჩეული კანდიდატები ბუნებრივია არ იქნება რეალისტური. მოდით ახლა ყველაფერსო თავი დავანებოთ. ქვეყნის ნომერ პირველი უნივერსიტეტი, ყველა რეიტინგით, ყველაზე მაღალქულიანი ბავშვები, აბიტურიენტები რო ეწყობიან, თავისუფალი უნივერსიტეტი არ მიიწვია. ბევრი ისეთი მიიწვია, არ მინდა ახლა ჩამოვთვალო. არ მიიწვია ჯიპა, არ მიიწვია აგრარული უნივერსიტეტი. მოკლედ სადაც ხედავს ნაციონალების ან ევრონაციონალების ან რესპუბლიკელების მხარდამჭერებს და მუშაობენ ეს ადამიანები, ინტელექტუალები, პედაგოგები არიან. ან სადაც ხედავს ვარიკა პრეზიდენტის არის ჯიპა, იმათ არ ეძახის. ესეთი დაკნინებული დამოკიდებულების ტყვეობაში მყოფი თეა წულუკიანი ბუნებრივია ვერავითარი ობიექტური კრიტერიუმებით ვერ იხელმძღვანელებს. მეორეც დღეს რა სისტემაც არის ამ საპროკურორო საბჭოში, სრულიად მკაფიო არის, რომ იქ ახლა არის აბსოლუტური უმრავლესობა სახელმწიფო წარმომადგენლების. ამიტომ სწორია ჩვენ ხარს უჭერთ, რომ ასეთ ვითარებაში პროკურორის შერჩევა არ მოხდება და არც აპირებენ, რომ თუნდაც ფორმალურად მათთვის არსებული დე ფაქტო არსებული სისტემით საზოგადოებასთან შეთანხმებული იყვნენ. არც შალვა შავგულიძის დამნაშავეები არ არიან და ჩვენ თავიდანვე ვთქვით, არც ანადოლიძის იყვნენ, არც რომელიმე სხვა საზოგადოების ნდობის მქონე, მაღალი კვალიფიკაციის მქონე ადამიანის დამნაშავეები იქ არ არიან. ხელისუფლება საკუთარ ნაჭუჭში ჩაიკეტა, ხელისუფლებას არ აქვს ადეკვატური ახმა, ხელისუფლება ამ თითქმის 4 კვირა გავიდა ივანიშვილის ხელახლა მოსვლისთან. ივანიშვილი ვერ შეელია ხეების თხრას და ტრანსპორტირებას. ამ დილით, სიცხამდილით კაცმა თურმე 6 საათზე ნახა დადო Facebook-ზე, თავზე როგორც ამოადგა ურჩხულივით, უზარმაზარი ხე და უახლოვდებოდა, ძილბურანში იქნებოდა და წარმომიდგენია რა იყო, მარტო ის ხوار დაინახავდა. არაადეკვატურია ჩვენი ხელისუფლება, ამიტომ ამ ხელისუფლებისაგან არ არის მოსალოდნელი რაიმე სერიოზული წინსვლა ამ თვალსაჩინო. ჩვენ ეტაპობრივად მოვიპოვებთ წარმატებებს. ხელისუფლება დაუპირისპირდა ეგრეთ წოდებულ კლუბურ ელექტორატს, დაუპირისპირდა ჩვენი ახალგაზრდობის ყველაზე უფრო ცოდნე კვალიფიციურ ადამიანებს და ისინი აქცია საკუთარი მდარე ხელისუფლების მოწინააღმდეგე ელექტორალურ ოდენობად. ის დაუპირისპირდა 17 მაისს იმ ადამიანებს, ვინც უფლებებს იცავს, ყველანაირი ადამიანის უფლებას დავიცავ, ყველა ეთნიკური უმცირესობის, რელიგიური უმცირესობის, სექსუალური უმცირესობის, ჩვენ ამის თქმის არ გვეშინია და მიმართავ პოლიტიკოსებს. გამოთქვით
ამ მოთქვით ეს ტერმინები ანტიდისკრიმინაციული კანონის თავდახრილი რო იღებდით ამ მოთქვით ტერმინები უმცირესობის ტერმინები მადლობა ბატონო დავით უფლებებს დავიცავთ ჩვენ ვართ ევროპა და ჩვენ წავალთ ევროპისკენ ქართველი ხალხიც აიძულებს იმ ნაწილს იმედი მაქვს არაუმრავლესობას საქართველოს საპატრიარქოში ვინც ღიად რუსების ყმობის ქვეშ არის და პატრონი ჩამოვიდათ აქ რომ უკრაინას მხარი დაუჭიროს და იმასაც მოვახერხებ ჩვენ რომ რუსული მარშებით ვერ იკვებებოდეს საქართველოს ხელისუფლება და ჩვენ ჭრიალით ნელ-ნელა მაგრამ მაინც ვიპოვით ჩვენს ადგილს ჩვენს ისტორიულ წიაღში ევროპაში მადლობა რესპუბლიკური პარტიის თავისუფლებასა და მონობაში მონების ადგილი არის ფილარეტებასთან ერთ-ერთი ლიდერი დავით ბერძენიშვილი იყო ჩვენი სტუმარი და ახლა კი უკვე გადაცემის მეორე ნაწილში სწორედ ვისაუბრებთ უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიასთან დაკავშირებით